მოგესალმებით. მოგესალმებით, მივსალმები მაყურებელს. ან საღამოშვიდობისა, უნდა დავიწყოთ საუბარი აღნიშნული ანგარიშის შესახებ. დავიწყოთ საუბარი იმით, თუ რა სახის ინფორმაციის დაყნობით მომზადეთ ეს ანგარიში და რამდენად დეტალურია ეს პირველადი სამართლებრივი შეფასება. ოციონისის აქციის დაშლასთან დაკავშირებით მომზადებული შეფასება ეყრდნობა სხვადასხვა მედიის და საჯარო ინფორმაციის წყაროებს. ჩვენ ასევე მიმართეთ სხვადასხვა უწყებას, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები გამოვითხოვეთ ფინანსთა საქმეთა სამინისტროსგან, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ეს ინფორმაცია ჯერ მათგან უწყებებისგან არ მიგვიღია, არსებითად პირველადი სამართლებრივი შეფასება დაფუძნებული არის საჯაროდ გავრცელებულ სხვადასხვა ვიდეო და სხვა პოლიტიკური თამბაობის პირების განცხადებებზე და იმ კადრებზე, თქვათ, რომელიც ჩვენ ვიხილავთ რუსთაველის გამგებს და 21 ივნისს. ანი, ანგარიში საკმაოდ დეტალურად წერია პოლიციის ძალის არაპროპორციული გამოყენების შესახებ, თუმცა მანამდე აღსანიშნავია, რომ ამ ყველაფერს წინ უსწრებდა აქციის მონაწილეების მხრიდან უკონტროლო ძალადობრივი ხასიათის ქმედებები. რა ტიპის დარღვევებს ჰქონდა ადგილი მათი მხრიდან პირველ რიგში და შემდეგ უკვე პოლიციის მხრიდან ძალის გადამედებაზე ვისაუბრეთ? კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გაფასებთ 20 ივნისის აქციის მიმდევრობას და განვითარებას და ვსაუბრებთ პრობლემებზე, რომელიც გამომდინარეობდა მათ შორის სამართალდამცავების ქმედებებიდან. აუცილებელია, რომ დავიწყოთ სწორედ აი ამ დესტრუქციული და ძალადობრივი ჯგუფების ქმედებების შესახებ, რომელიც ჩვენ ვიხილეთ აქციის დაწყებიდან დაახლოებით 3 საათის შემდგომ. კერძოდ, დაახლოებით 10 საათისთვის ჩვენ ნახეთ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის განცხადება და მოწოდება იმის თაობაზე, რომ შესაძლებელი იყო პარლამენტის შენობაში მშვიდობიანი შესვლა და სწორედ აი ამას მოყვა უკვე დაახლოებით 2 საათის განმავლობაში შეკატება პოლიციის თანამშრომლებთან და აი ამ პერიოდის განმავლობაში სამართალდამცავების ქმედებები ძირითადად იყო მიმართული იმისკენ, რომ შეეკავებინათ აი ეს ასე ვთქვათ ძალადობრივი და დესტრუქციული მონაწილეები და მთელი მათი ქმედებები იყო მეტნაკლებად პროპორციული და შესაბამისად აი ამ ეტაპზე 12 საათამდე არსებითად პრობლემა იყო აქციის თავჭეული ჯგუფების და მონაწილეების ქმედებებში. დიახ, გადავიდეთ აი მეორე ნაწილზე, რაც არის სამართალდამცავების მხრიდან უკვე არაპროპორციული პოლიციური ძალის გამოყენება, რომელსაც მოყვა მშვიდობიანი მოქალაქეების დარბევა და ასახიშრება უკვე შემდგომ, რაც თქვენ თვით დევნა ქალაქის მასშტაბით, რა სახის რესურსების გამოყენება შეეძლო პოლიციას და თქვათ არ გამოიყენა, მაგალითად გაფრთხილება თუნდაც დემონსტრანტების სანამუშოო განხორციელდებოდა ესეთი ტიპის ჩარევა და რომელს ნაწილში გახდა უკვე შესამჩნევი ის, რომ პოლიციას ქცევას უკვე თვითნებური ხასიათი ჰქონდა და თითოეული პოლიციის თანამშრომლის. კი ბატონო, როგორც უკვე ვთქვი, როდესაც ვსაუბრობთ პოლიციის ქმედებების ლეგიტიმურობაზე და შემდგომ უკვე პროპორციული თუ არაპროპორციული ძალის გამოყენებაზე, შეფასებაში ხაზგასმულია, რომ თავდაპირველი ქმედებები აქციის მონაწილეებისა, მათ შორის ძალადობრივი ქმედებები და შეტაკებები პოლიციის თანამშრომლებთან, აძლევდა სამართალდამცავ ორგანოს უფლებას იმისას, რომ ჩარეულიყო შეკრების თავისუფლებაში და მიიღო გადაწყვეტილება აქციის დაშლის თაობაზე, თუმცა შემდგომ უკვე თავსახად გამოიკვეთა პრობლემა იმის შესახებ, რომ პოლიციამ ფაქტობრივად დაარღვია არაერთი საერთაშორისო და ეროვნული ასე ვთქვათ, ტესტები და დებულებები იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა მიიღო, როგორ უნდა დაეშალა მას 20 ივნისის აქცია. პირველი არის ის, რომ მათ არ გამოუყენებიათ მოლაპარაკების რესურსი, რაც ჩვენ ვიხილეთ აქციის ორგანიზატორებთან, მათ არ გამოუყენებიათ რესურსი იმისა, რომ გაეფრთხილებინათ შეკრების მონაწილეები კონკრეტული ტერიტორიის დატოვების თაობაზე და ამის შემდგომ უკვე მთავარი პრობლემა იყო აქციის დაშლისთვის გამოყენებული სპეციალური საშუალებების ინსტრუქციების და წესების დარღვევასთან დაკავშირებით. კერძოდ,
სანახეთ რომ დაახლოებით 15 საათზე სამართალ დამცავებმა პირველად გამოიყენეს სამსადენი გაზი და აი ამ საშუალების გამოყენებიდან ძალიან მოკლე დროში დაახლოებით 20 წუთში ხდება უკვე რეზინის ტყვეების გამოყენება. რეზინის ტყვის გამოყენებასთან დაკავშირებით შეფასებაში თავსახად არის მითითებული რომ მითითებული საერთაშორისო სტანდარტებით როგორ უნდა გამოიყენოს რეზინის ტყვია და რა შემთხვევაში უნდა იქნეს იგი გამოყენებული და ჩვენ ნახეთ საჯაროდ გავრცელებული კადრები თუ როგორ საბოთა რეზინის ტყვეების მასშტაბის მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ გამიზნებით სროლა და რა ინტენსივობით ფაქტობრივად თელიმანის გამოყენებაში გაგრძელდა ამ სახელების გამოყენება. შესაბამისად, როდესაც საუბრობ ლეგიტიმაციაზე, აქვს დაშლას ჰქონდა თავისი ლეგიტიმური საფუძველი, თუმცა პროპორციულობის ნაწილში პოლიციამ თავსახად გამოიყენა არაპროპორციული ძალა, მათ შორის აი ამ შეკრების დაშლისთვის გათვალისწინებული სპეციალური საშუალებების გამოყენების დროს და შემდგომ უკვე მთელი ღამის განმავლობაში ჭარბის საპოლიციო ძალით შეკრების მონაწილეთა ჩაბუნების აკავებების და შემდგომ ასევე არასათანადო მოპყრობის ფაქტების ანუ თუ არის შესაძლებელი რომ ვისაუბროთ რატომ არ გამიჯნა პოლიციამ ერთმანეთის და მაგათაც მშვიდობიანი და არამშვიდობიანი ქცევის მქონე აქციის მონაწილეები ერთმანეთისგან თქვა ფიზიკურად შეუძლებელი იყო შეგვიძლია ვისაუბროთ იმის შესახებ თუ მაგალითად რაიმე სახის კიდევ დამატებითი მიზანი ქონდა იმას რომ ძალიან ბევრი ჟურნალისტი ადამიანი რომელიც იქ თავის პროფესიულ საქმიანობას ასრულებდა მოხვა ამ დევნის და ძალის გამოყენების პროცესში მე გეუბნები რომ შეუძლებელი იყო მშვიდობიანი და არამშვიდობიანი დემონსტრანტების გარჩევა ერთმანეთისგან. შესაძლებელია ვისაუბროთ იმაზე რომ 12 საათამდე სანამ დაიწყებოდა სპეციალური საშუალებების გამოყენება აქციის დაშლისთვის, ძალიან რთული იყო პოლიციისთვის რომ გამოეცალკავებინა დესტრუქციული და დაავადებული მონაწილეები და თქვა ამგვარად გაგრძელებული იყო მშვიდობიანი შეკრება პარლამენტის წინ და სწორედ ამიტომ რომ ეს იყო შეუძლებელი, სწორედ ამიტომ მიგვაჩნია რომ მათი მიღებული გადაწყვეტილება აქციის დაშლის თაობაზე იყო ლეგიტიმური, თუმცა ამის შემდგომ ჩვენ ვიხილეთ სხვადასხვა მედიის მიერ გავრცელებული კადრები, როგორ ესთვის ეცრებული და პოლიციის თანამშრომლები აი ამ რეზინის ტყვიებს მშვიდობიან მონაწილეებს, რომლებისგან ორნაირი ბინადრობის საფრთხე დაზიანების არ მიმდინარეობს. შესაბამისად შეუძლებელია ვისაუბროთ იმაზე, რომ პოლიციას ამ შესაძლებლობა არ ჰქონდა. გარდა ამისა, ჩვენ ნახეს, რომ მათ დააკავეს 305 მონაწილე მთლიანობაში, დაკავება მოხდა სხვადასხვა ტერიტორიაზე და აი ამ დაკავების ნაწილში მთავარი პრობლემა იყო ის, რომ პოლიციას მთელი ღამის განმავლობაში არ დაუკონკრეტებია თუ რა ტერიტორიის დაშლის მიზანი ამოძრავებდა მათ. ფაქტობრივად შეკრების მონაწილეებისთვის იყო გაუგებარი მას შემდეგ, რაც მათ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია დატოვეს და მოასუფთავეს და ამგვარად პოლიციის მოთხოვნა შეასრულეს, მათთვის იყო გაუგებარი, რატომ არ შეეძლოთ თქვათ რუსთაველის გამზირზე კონკრეტულ ტერიტორიაზე დგომა ან შემდგომ უკვე მელიქიშვილზე გამფენიისას. და აი ამ ნაწილში პოლიციის ქმედებები იყო ბუნდოვანი. კითხოთ სასამართლოც რამდენად ადეკვატური იყო მაგ პროცესებში, რომდესაც ჩვენ ნახეთ არაერთი აქტივისტი დააკავეს და უკვე ვთქვათ დავინახეთ როგორ წარიმართა ეს პროცესი და რომ არ ყოფილიყო ვთქვათ იქნებოდა თუ არა ეს ადამიანები თავისუფლები თუ არ იქნებოდა აქციის ერთ-ერთ მოთხოვნაში ერთ-ერთი მოთხოვნა წოდეს იყო რომ დაკავებული დემონსტრანტების გათავისუფლება იმ დემონსტრანტების რომლებიც რეალურად მოვიდნენ სამოქალაქო პროტესტის გამოსახატად მშვიდობიანი ფორმით. აი რა ვითარებასთან ხონდა საქმე? მოგახსენებთ, EMC ჩართული იყო მათ შორის ადმინისტრაციული წესით დაკავებული პირების სასამართლო პროცესზე დაცვაშიც და ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით და ასევე სასამართლო პროცესების მონიტორინგზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ სასამართლო ფაქტობრივად არ დაინტერესებულა საქმის ინდივიდუალურად საქმის გარემოებებით და ყოველგვარი განმარტებების და ყოველგვარი გამოკვლევის დამატებითი გამოკვლევის გარეშე მტკიცებულებების იღებდა გადაწყვეტილებას მასობრივად აი ამ აქციის მონაწილეების დაპატიმრების თაობაზე და ეყრდნობოდა მხოლოდ პოლიციის თანამშრომლების ახსნა განმარტებას. ეს თავსახად იყო პრობლემა და დარღვევა იმ სტანდარტის, რომელიც ჩვენ გვაქვს ადმინისტრაციული სამართალდამღავების განხილვისთვის და აი ეს პროცესები მასობრივად გრძელდებოდა ძალიან
მცირე დროში უთმობდა მოსამართლეს თითოეულ პროცესს და შესაბამისად შეუძლებელია ვისაუბროთ აქ სასამართლოს მხრიდან გულმოდგინედ პროცესის და ინდივიდუალური სამართალდამცავების გარკვევის და გარჩევის თაობაზე. ამიტომ ფაქტობრივად სასამართლოს მხრიდანაც ძალიან შაბლონური მიდგომა დაფიქსირდა და აპრიორი იჯერებდა და ითვალისწინებდა პოლიციის თანამშრომლობის სახსნელ განმარტებას იმის თაობაზე, რომ კონკრეტულმა ინდივიდებმა, რომლებიც ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ იმყოფებოდნენ აი ამ აქციებზეც, უკან ასეთი პირების დაკავებულები, რომ მათ პოლიციის გაუწიეს წინამდებობა და მათი მხრიდან ადგილი ჰქონდათ რომელ ფულიდნებას 21 ივნის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიებზე. ანი რამდენიმე წუთით ისევ აქციის დასაწყის რომ დაუბრუნდეთ, ანგარიში წერია, რომ კანონსაწინააღმდეგო მოწოდებებში ჩართულები იყვნენ ოპოზიციის სული პოლიტიკური ლიდერებიც და თუ შეიძლება რომ მათი პასუხისგებლობის შესახებაც რომ ვისაუბროთ და რამდენად შეიძლება და თქვა ამ სიტუაციის თავიდან არიდება რომ არა ეს მოწოდებები მაგალითად ფაქტობრივად აქციის მიმდინარეობა თავდაპირველად იყო მშვიდობიანი დაახლოებით 7 საათიდან დაახლოებით 10 საათამდე და პირველი დაძაბულობა გამოიწვია იმ განცხადებამ, რომელიც დააკეთა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნიკა მელიამ იმის თაობაზე, რომ შესაძლებელი იყო აქციის მონაწილეთა შესვლა პარლამენტში. ამის შემდგომ დაიძაბა ვითარება და ამის შემდგომ ეპიზოდურად 3-4 საათამდე პოლიციას უწევდა აქციის მონაწილეთა ჯგუფის შეკავება, რომ რეალურად არ მომხდარიყო პარლამენტის შენობაში შესვლა. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ აი ამ მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, დაინტერესდეს პროკურატურა და გამოიძიოს ეს საკითხებიც, ისევე როგორც პოლიციის თანამშრომლობის მხრიდან შემდგომში ჩადენილი სავარაუდო არასათანადამოპყრობის ფაქტები. ანი, როგორია პროკურატურის პასუხი ამ ყველაფერზე და რაც მთავარია, უფრო მასშტაბურად რომ ვისაუბროთ ინსტიტუციური გამოწვევების შესახებ, რომელიც გამოიკვეთა 20 ივნისის ღამის საფუძველზე, ესე იგი შეგვიძლია ვისაუბროთ ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი ხარვეზების შესახებ. დიახ, ანი, დავამატებდი მაგ და თქვენს ანგარიში ისიც ეწერა, რომ ის ძალა, რა თქვა, რა პროპორციითაც გამოიყენეს და უკვე ცემცადენი გაზი, წყლის ჭავლი, რეზინის ტყუები, თქვა, თუ იქნებოდა უფრო დიდი მასშტაბის აქცია ამ შემთხვევაში აღნიშნული რესურსით და აღნიშნული მენეჯმენტით, რაც ჩვენ ვიხილეთ, როგორ შეხვდებოდა მსგავს პროცესს შინაგან საქმეთა სამინისტრო? პირველი კითხვით დავიწყებ შინაგან სამინისტროს პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით. როგორც ვთქვი, მნიშვნელოვანია და აი ამ მიმართულებაში სასახად არის მითითებული ობიექტური დამოუკიდებელი გამოძიების წარმოების თაობაზე და გამოძიება ეხება როგორც თავდაპირველად ძალადობრივი ჯგუფების ქმედებების გამოძიებას და შესაბამისი პასუხისმგებლობის და პასუხისმგებელი პირების გამოკვეთას, ისევე შემდგომში უკვე სპეციალისტების და პოლიციის თანამშრომლობის მხრიდან მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ განხორციელებული ქმედებების გამოძიებას და ჩვენ ყავს ესეთი უწყალო პროკურატურა, რომელიც ამჟამად არის უკრაინაში, რომ ატარებს აი ამ საკითხებთან დაკავშირებით გამოძიება. ჩვენ გუშინ მოუსმინეთ ასევე პროკურორის გენერალური პროკურატურის განცხადება იმის თაობაზე, რომ გამოძიება დამატებით წარიმართება სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის კვალიფიკაციით. ამ საკითხთან დაკავშირებით თავსახად უნდა ითქვას, რომ ჩვენ ამის სამართლებრივი შეფასება ძალიან გაგვიჭირდება, იმიტომ რომ არ მოგვისმენია თუ რამტკიცებულობს დაეპყრა პროკურატურის ეს გადაწყვეტილება, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს ისტორიული გამოცდილება იმის თაობაზე, თუ რა შემთხვევაში ხდება ხოლმე ამბოხების მუხლით გამოძიების დაწყება და ეს ხშირ შემთხვევაში უკავშირდება ხოლმე პროტესტის ჩახშობას მოქალაქეების მხრიდან და ყურადღების გადატანას უკვე სხვა საკითხებზე. ასევე თქვა აღნიშნეს, რომ ზოგადად მართლმსაჯულების ორგანოების მიმართ ნდობა არის ძალიან დაბალი და ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ინსტიტუციურად, რომ ჩვენ ქონოდა გამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი, რომელიც სწორედ ეს
შემთხვევებში იქნებოდა უფლებამოსილი, რომ დამოუკიდებლად და მე მაღალიმდობით ესარგებლა საზოგადოების წინაშე და ამგვარი გამოიძიებინა ამგვარი ქმედებები, მათ შორის პოლიციის თანამშრომლების მხრიდან. ხანი ბოლო შეკითხვით მოგმართავთ, შევაჯამოთ ეს ანგარიში, რა არის ის ძირითადი რეკომენდაციები, რაც თქვენ გამოკვეთეთ ძირითადი თესლების სახით, რო გვითხრათ და ამით დაგემშვიდობებით. კი ბატონო, პოლიციის მხრიდან გამოვლენილი არაპროპორციული ძალის გამოყენების თაობაზე ჩვენ მოჩნია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მენეჯმენტმა უნდა აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ისინი არიან პასუხისმგებლები იმ შემთხვევაში, თუ კი ეს იყო პოლიციის თანამშრომლების ინდივიდუალური გადაწყვეტილება რეჟიმის წყვების, აი ამგვარად და ამფორმით გამოყენების თაობაზე, და იმ შემთხვევაში, თუ კი ეს იყო ბრძანება, რომ ამგვარად ყოფილიყო რეჟიმის წყვები გამოყენებული მოქალაქეების მიმართ. მეორე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია შეფასების არის ის, რომ გამოძიებამდე წარიმართოს როგორც ძალადობრივი მონაწილეობის მხრიდან განხორციელებულ ქმედებებზე, ისევე შემდგომში უკვე დემონსტრანტების მიმართ განხორციელებული უკანონო დაკავებების და სამონაბლო არასამხედრო მოპყრობის წარწერებზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ ვიცით, რომ ჟურნალისტების დიდი რაოდენობა იყო დაზიანებული და მიგოსნია, რომ ჟურნალისტების საქმიანობის ხელშეშლასთან დაკავშირებით გამოძიება უნდა იყოს ძალიან ეფექტიანი და გაამახვილოს ყურადღება, რამდენად იყო მიზანმიმართული აქციაზე ჟურნალისტების დაზიანების ფაქტები, რამდენად მიემართებოდა ეს მათი საქმიანობის ხელშეშლად. ასევე მიგოსნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას ეცნობოს აი ამ გამოძიების პროცესის თაობაზე და ქონდეს საზოგადოებას მუდმივი ცუდომა ამ ინფორმაციაზე, და გარდა ამისა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან აუცილებელია, რომ გაანალიზდეს ის სისტემური პრობლემები, რომელიც აი ამ აქციის დაშლის დროს ნახეთ ჩვენ, მათ შორის რამდენად არის მზად აი ეს სამართალდამცავი უწყება, რომ აი ამ აქციის დაშლის დროს ხელმძღვანელს იმყოლა საერთაშორისო და ეროვნული სტანდარტით, რომელიც ავარდებულებ მათ, რომ ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული ქმედებები ჰქონდეთ ამ მათ შორის სპეციალური საშუალებების გამოყენების დროს, და მიგოსნია, რომ ხელისუფლებამ აქციის შედეგად დაზარალებულ პირებს სრულფასოვანი მხარდაჭერა უნდა აღმოუჩინოს სამედიცინო რეაბილიტაციის თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა. ანინა ასაშვილი გვესაუბრებოდა, IMC-ს იურისტი, ვსაუბრობდით 20 ივნისის ღამის პირველადი სამართლებრივი შეფასების შესახებ. აქვე შეგახსენებთ, რომ 20 ივნისის შემდეგ საპროტესტო აქციების ტალღა სახელწოდებით „ცირცხვილი“ უკვე მე-16 დღეა გრძელდება. დიახ, მე ვშიტობები ჩვენ ანის.